გამარჯობათ, მეგობრებო, მოგისალმებით. მე და ნიკოლოზი. Hello, ნიკოლოზ, hello. დღეს ვითამაშებთ case opening-ზე. კიდე და CSGONET-ზე, case openings. გავხსნით case-ებს, დავყრით კარგი სკინებს, გამოვიდა ახალი რაღაც სასმელი case-ები. Გვაქვს რაღაც მოხიტოები, პინაკოლა და ой, კაკაო, კაფე და კოფე და ჩაი. Მოგლეთ, გათამაშება გვაქვს CSGONET-ზე, არ დავგავიწყდეს, უეჭველი უნდა მივიღოთ მონაწილეობა. იქნებ ერთხელ მაინც ქართველმა მოვიგოთ ვინმე. აი ეს 10 წალის სკინი თამაშდება, რასაც თქვენ ახლა ეკრანებზე უყურებთ. აი ეს პირობებია შესასრულები, რაც მეტ პირობას შეასრულებთ, უფრო მეტი ბილეთი, ტიკეტი გიგროვდებათ ამ გათამაშების. მოკლედ, დავიწყოთ ახლა. Ну да гезаребат, ანუ ძალიან მარტივია, ვიქ Facebook-ზე follow-ი, Instagram-ზე follow-ი და რაღაცა group-ებში გაწევნია. One click. Next finish. Ძალიან easy არის. Давай, Николас, დავიწყოთ ამეები, ჯერ ესენი გავწესდოთ და მერე ჩვენი სურველი სამებრ გავუშვათ სხვადასხვა кейსები. Are you agree with that, my friend? Давай, Mojito, რამდენი? 1 2 3 4. 1 2 3 4. 3 3. 3 ნელი. Давай, ვატაკე 3. აუ, ეს თათმანი მაგარადა მევასება. Пу. Пу. ანკაი თათმანია და ქისანდერენი დავიწყეთ? არა. Blue Queen-ი. თუ Bullet Queen-ი. აჰა, ტყვის დედოფალი. ოპა, ოკეი. ოუ, კარგად წავაგეთ, ხო იცი შენ ბიჭო? რაღაც ვერ გეისროლა, სიმონ. აა, ეს ორი ისინი кайს-кайს კინებია პირველი სამი თუ დავარდება. გადადი, ეხა გადადი. კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. $100 მეგობრებო სტუდიაში. 20%-იანი არ გვინდა, იმიტომ რომ ჩემ პრომოკოდის და შეხსენება დამავიწყდა და ეხა გაკრას CSGONET-მა შეახსენეო. ეს არის 4 ჰოლი, რომლის გამოყენების შემთხვევაში თქვენ დაგემატებათ. Hello. Sami. 4 ჯერ არ მუშაობს. Oh my goodness. ვიყენებ ჯერჯერობით ჰოლი 3 ჰოლის, იმიტომ რომ ჯერ 4 არ მუშაობს. ავამუშავებთ 4 აქ ახლაში. ო და შეგიძლიათ ასე, ანუ თუ 3 ჰოლი გამოყენებული გქონდა, რამე პრობლემა შეგიქნათ ამ 3 ჰოლის გამოყენებაში, უბრალოდ 3 ან წაშალეთ ჩატარეთ ჰოლი და პრომოკოდი რა თქმა უნდა იმუშავებს ნებისმიერ ჩარიცხვის მეთოდზე. ჰოლი არის, რა ვიცი, რამდენჯერ გინდა გამოიყენებთ და ის მე მგონი 3 1 ჰოლი, 2 ჰოლი, 3 ჰოლი არის ერთჯერადები. მოკლედ, დავაი, გავაგზელეთ ნიკოლოზ, გავაგზელეთ. დავაი, შეუტიოთ ერთი კიდე ფეხებში შეუواردეთ. ფეთრეები გქონდა 23 33 34 ო ავეპე ავეპე ვაილდფაიერი. ოკეი, not bad, not bad. კარგია, კარგია. და ერთ ცხოვრვა დაკოთ ნიკა, სანამ წავაგებ. დაგებამდე. სანამ გაგვა მინუსებს. 222 კაცი ამდილ ადრიან ონლაინზე. ოკეი, ოკეი, ოკეი. Nice work, nice work. მინუსია, დავაი. მინუსია, კი, საკაიფო მინუსია. დავაი, ახლა გადავიდეთ. Anna Colada, tu ra kia mas? Anna Colada, yes. Akra gok. Fuf, ai ska tsava. Danacheris ra gitkhrat, esat tsava, esat tsava. Esat tsava, esat tsava. Es momtsos. Davai, daugtsat esat 33. Pirvel khazi nebismeri daagre. Pirvel khazi. Eskalashe ertkhel daagde, mara meorets gaasoreb da ena tu daagdebs. Tan kaifas tsak, tsudi pasi ar ari. ოპა, გაგხრიდა? გაგხრიდა ნიკოლოზ? ხა წამოიებს. მოაკ? ჩემ ფიქრობ რომ მოაკ. ეხა ნახე რა უნდა გავაკეთო მე ნიკოლოზ აქ. ეხედე, პროსტო მიყურე რა. ეხა შეკულები ხო გვაქვს აი ეს კულები? ხო გვაქვს, ხო? ამას 4 სარს გავხსნით, დავაგდებთ. რამდენი? შენდება. ეთ კენონი სტუდიაში. ეთ კენონი. აჰა, მომეწონა ეს ყველაფერი. არა, კარგია, რა, კარგია, როცა აპგრეიდე ფეხა. შედი ხარ ტრეიდაპში. აკეთებ ესეთ სისულელეს. ამასაც წიდი მერე. ამასაც წიდი. $100 პროფიტი ხარ რა, ჯერ ხარ პროფიტი. მე შედიხარ აქ, ხსნი 2 ცალს. და აგდებ 1 ცალ ბაიონეტ დოპლერს. ოღონდ გამას არა, ჩაულებრი დოპლერს. ორია უნდა გიხსნით. არა, გაჩე. აიქა.
ერთ წელიც არ მოგდის? ერთ წელი კი ნახევარიც არ მოგდიოდა. ის გახსენე ხა ამოტრიალებული დანები რო. ამოტრიალებული დანები. ეს არის ამოტრიალებული დანები? კი. 20 წელი დავარ. $800 და როგორ ჩამოვიდეთ $2. Tutorial I'm going to show you how to make under the water. იდანა კაია. როგორა კაია? არ არის კაი მე მგონი, ხო? როგორ აფას? თუ არა. არა. თავ ერთი. ერთი ხო შეგიძლია ეს დააგდო და ეგ ცოტა ისე წალი წამოგწიო რა ხასიათზე მაიც მოგიყვა რა კაკ მინიმუმ ხასიათზე ბრატ. ორიტა ჯონიტა ჯოვაი მე ორიტა ჯიქთო არა. გარგინა, განგინა. უყუნე ხნა ნიკონოს. $100. უყურე ბრატ. არა. ოღონდ რა. ესე დააგდებს მარა. დავაი, აჰა, I'm balancing გაბარე, ფაქტი რა და I'm upgrades. ნებისმიერ დავაი მითხარი დოლარი. რამდე დოლარს დავაგდები? 250. ოპა, თუ ჩავწერ კარგი იქნება. $250. სკინი აირჩიე ბრატ. რომელი იყოს? აი თათმანი. რომელი თათმანი? 256-იან, მაგრამ ეს. ხო. და 21%. ნიკა? დიამ ბავიბოქ. ეხანახე როგორი კამბექი ნიკა. უყურე. ისე ვიცი რა ტესტებს ესე და ხალ. ო, დაჟე. $100 თუ შევდე გავისროლთ. ვაა. ო, ეგ გაყიდე და კიდე რა მიიმსკენი და ადრიალი. მე ფიქრობ რა ესეთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ. ცხან დამჯდარიყავი ესე შეუპატრონო შენა. ნიკა, ერთი შანსი კიდე გვაქვს, ერთი შანსი, დავა, მიდი. ეს გავხსნათ. ეს გავხსნათ თუ ეს გავხსნათ თუ ეს. ან ეს, ან ეს. პირველ ზევით. ორი. არა. აა, ორი. აა, ბაიონეტ. მიდი და. Come on, Ben. Come on. Why me? გადადი. Nightmare-ი კონია. მაგრამ არ არის Nightmare. Oh my goodness. ოი, წკენის кейსი მოგდის მე მგონია. იარ და ზევსის. ფასტი. გემი ყუჭი ჯამი გარია ჩიმპერას კო. აჰ. აა, $1000-იანებს. აი, არ უყუროთ ნიკა. დავარდება? არა. შავს დავარდა მე მგონი ბიჭო დავარდა ჩ დავარდა აი 5%-იანი დავარ ნახო 35 $5-იანი დავარ აი მე ჩ $0.6-იანი სადე $1000-იანი თუ გაიზა არ შევა მე მგონი ანუ $6-იანზე მეც ვერ იზა ეგეთი გიჟების კი არ არის დავაი არც ხარ უყუროთ ეხა კიდე რო დავარდეს აი ესეც არა ხმაზე ვიცანი. ეხლა მოს რა უყოთ ნიკა. დავა, ეს დავაყოთ. დავა, ეს დავაუბრუნდეთ $6 ბრატ. ეხლა ნახე როგორი პროფიტი 34 ცენტიდან ეხლა უყურე ნიკა. დავა. ხო უყურე. ცოტა ხოვე თავიდეთ. კი, ეხლა გვინდა $8-იანი. არა, 8. ბევრი 10, ბევრი. არა, იზი ნიკა, იზი ნიკოლოზ, იზი. იზი ნიკა. დავაველით ესე $100. $10 ნიკა. დავაი, მიდი ნიკა. ნახევარს იქით არ გადახვიდე. კარგი ბიჭი, კარგი მომწოხარ, დავაი, კარგია. კამბექი ზრილ. აჰა. ეხა უყურე, ეხა გვინდა ჩვენ $13-იანი. ხო მართალი ვარ ნიკა. დავაი, ნახევარს იქით არ გვინდა. კარგი ხარ, კარგია, იზი მანი. ესე წეგანდა ეგეთ. 12-დან გვინდა აა 16? და კი, დიახ. კი, კარგია, $16. კი, კარგია. აჰა, დაყენდი, კარგი ბიჭი. დავა, ეხა ამით გვინდა რამდენი დოლარი? იზი კამბექ. 20. დავა, ეიქე, დავა, ნახევრისეკით არ გვინდა, ნახევრისეკით არ მივდივართ. კარგი ბიჭი, არა დავფიქრობდი რომ აი ხა ცოტა აქეთ გავურისკამეთ, ცოტა ზვირიანს მეთქი, მაგრამ ნიჩივო.
давай try again ва ვაკამბიქებთ ვაკამბიქებთ ეხა გვინდა 24 54 მეგობრებო სტუდიაში არა იზია იზი მანია იზი მანი აი ხა نيكოლოზ ეხა უყურე ხა ცოტა იქით უნდა გავუწელოთ ისკი რისკია ეხა გვინდა ჩვენ სადღაც 32 ო ანუ არა იზია ნიკა იზია ეს იზია Easy money. 34 ცენტიდან, 34 ცენტიდან მივიდივართ. ეხა უყურე, ეხა ცოტა იქით ქვევით ჩავიდა, ხო? ეხა ისე ქვევით მე მგონი აღარ ჩავა. არა, პირიქით, მეგობარო, სტუდიაში. აი, მე არ გვინდა 1-3. აქ ჩავდეთ ეს და ჩვენ გვინდა $40. მე დავაი, მიდი, ნახევრ ისიქით არ გვინდა. არა! მე არადარა კარგად მივდიოდით, ბიჭო. მაგრამ ყველა პონჩი ხრიტავდა რა. 34 ცენტი, 1-0 მიუმატეთ, ძმა, 34. არა, 2-0, ხო? ო, 2 თაკეთ განვაწეთ, ხო, არ გადაო, ძმა. 34 ცენტიდან $34-ამდე აუპგრეიდეთ. აი თქვენ შეგიძლიათ ესე პატარ-პატარა მაიმუნობები შეგიძლიათ ესე აკაჩოთ. უცებ გამდიდრება არ მოინდომეთ, ეხა რაც მე სისულელე წინ ის დაივიწყეთ. პირველი დასაწყისი ვიდეოს დაივიწყეთ რა. დანარჩენი მე უყურეთ. ნახევარი გადაახვიეთ. მოკლედ, ჩემი პრომოკოდი არის 3HOLY, რომლის გამოყენების შემთხვევაში თქვენ 40% დაგემატებათ ნებისმიერ ჩარიცხვის მეთოდზე, რასაც თქვენ ეხა ეკრანებზე უყურებთ. მოკლედ, ახლა ეხა USDT STCR-ოცი არის ახალი network-ი, რომელზეც შეგიძლიათ $1-ში. ეთერიუმ ზან დიდი საკომისიო ფი ქონდა ზან დიდი და ეხა $1-ში და უფრო ნაკლებ ხანში შეგიძლიათ იმას ქნა დაადონატოთ ამით ფული რა მოკლედ. მაგრამ მაინც არ გიშევთ ცოტა ხანში XRP-ის იქნება ჩალიჩო რომ XRP დაამატონ, XRP-ის დამატება ფულის შემოტანა და XRP-ით გატანა, იმიტომ რომ ყველაზე ნაკლები საკომისიო და ყველაზე მალე გადადის. მოკლედ, დაგემშვიდობებით, მომავალში ხედავთ და გათამაშებაში მონაწილეობის მიღება არ დაგავიწყდეს, კარგად ვარდანებოდეს და კიდე წარმატებებს გისურვებთ. ბაბაი.